Salam, მეგობრებო, დაგიბრუნდით ახალი ვიდეოთი და ამ ვიდეოშიც ავაწყობთ ახალ კომპიუტერს. ეს იმიტომ რომ წინა ვიდეოების კომენტარებში ხშირად მიწერდით რომ კომპიუტერის ბილდების ვიდეოები მოგვენატრაო და აუდექი და დავიწყე ისევ კომპიუტერის ბილდების ვიდეოების შემოთავაზება. გარდა ამისა, სიახლეები მაქვს თუ გახსოვთ ძალიან ადრე მინდოდა გამომწერების კომპიუტერების გაძლიერება, რა თქმა უნდა, სრულიად უფასოთ და აი ის პროექტი გავაცოცხლე. ერთ-ერთი გამომწერის კომპიუტერი უკვე მაქვს განსახლებლად, სპონსორებიც მოვიძია ამისთვის და ორი ძალიან კარგი ბრენდი მეხმარება ამაში. ამასაც ძალიან მალ დაახლოებით ერთ კვირაში შემოგთავაზებთ უკვე იმ ვიდეოს. დღეს ვაპირებ მაგ კომპიუტერის გადაწყობას ახალ ქეისში და გაწმენდას და რამე რუმეს. ამიტომ შევეცდები ეს კონკრეტული ვიდეო ახლა რომელსაც უყურებთ მაქსიმალურად მალე ჩავწერო, რომ დავიწყო იმ კომპიუტერის გაძლიერება. ხო, რაც შეეხება დღევანდელ ბილდს, დღევანდელი კომპიუტერი იმით იქნება განსხვავებული, რომ ნაწილები, თითქმის ყველაფერი, მგონი გარდა ვიდეო ბარათისა, ყველაფერი შევიძინეთ მაღაზია ულტრაში. აი ასე ამოდონა ნაწილები გვაქვს, მეორე პარკი კიდევ ქვევით დევს. მოკლედ მაღაზია ულტრაში შეძენილი ნაწილებით ავაწყობთ ამ კომპიუტერს. სანამ დავიწყებ უშუალოდ კომპიუტერის აწყობას, გამოიწერეთ არხი, ვისაც გამოწერილი არ გაქვთ, 5%-ზე ავედით, მეგობრებო. ჩემი მაყურებლების 5%-ს აქვს უკვე გამოწერილი არხი, დანარჩენ 95%-ს ისევ არ აქვს და გავაქტიურდეთ და ამ ვიდეოს შემდეგ იქნებ 6%-ზე ავიდეთ. 6%-ია ახალი სამიზნე. და ხო, რა ვიცი, დაწერეთ კომენტარები როგორც ყოველთვის, თუ ვიდეო მოგეწონება, დალაიქეთ, მე კი დავიწყებ აწყობას. პირველ რიგში კომპიუტერის აწყობას, რა თქმა უნდა, დავიწყებთ დედაბარათზე ნაწილების დაყენებით. დედაბარათს ვიყენებთ MSI-ის ბრენდის, ეს როგორც ხედავთ. გავხსნით ბუდეს, რომელშიც უნდა მოვათავსოთ პროცესორი. ძალიან მთხელოს უნდა მოვეპყროთ, რომ არ დავაზიანოთ პინები. და პროცესორად ვიყენებთ Intel-ის i5-ს ბოლო თაობას, ეს არის კონკრეტულად 13400. ვათავსებთ, რაც შეიძლება, ნაზად თავის ადგილზე და ხუბს ვკეტავთ, ესე ხტება პლასმასი ჩამაგრებისას. პროცესორი მზად არის, რაც შეეხება SSD-ს, ანუ მეხსიერებას, ვიყენებთ Samsung-ის 980 Pro-ს, რომელიც არის მე-4 თაობის, ანუ Gen 4 M2 SSD. გარდა Samsung-ის ბრენდისა, არის სხვა ბრენდის SSD-ებიც მაღაზია ულტრაში და შეგიძლიათ საიზე დათვალიეროთ, მაგალითად Kingston-ის SSD-ებიც იყიდება, რომელიც არ ჩამოვარდება არანაირად Samsung-ის SSD-ებს, თუ არ ჯობია კიდევაც. მოხსნით რადიატორს, დავაყენებთ M2 SSD-სა, ესე შევაწკაპუნებთ. ძალიან მარტივად ხენდება და ორიენტაცია ASUS-ის დედაბარათებისგან განსხვავებით MSI-ის სწორი აქვს, ანუ ნაწერები სწორად ჩანს დაყენების შემდგომ. არ ჭირდება შურუპი თავის პლასმასის ჩამკეტი აქვს და ზევიდან ვაყენებთ ისევ თავის გაგრილების სისტემას, ანუ მეტალის რადიატორს. შემდეგ გადავიდეთ ოპერატიულ მეხსიერებაზე. ვიყენებთ Kingston FURY ბისტებს, RGB ოპერატიული მეხსიერების მოდულებია, DDR5 არის და არის 5600 მეგატრანსფერ წამიანი, 2 ცალი 8GB-იანი მოდული. ამებსაც ჩავაყენებ. ესეთი ლამაზი ოპერატიული მეხსიერების მოდულები არის. ჩემ პირად კომპიუტერში სამ ეტაპზე ზუსტად ესეთები მიყენია, უფრო DDR4 და იმედია მალე გადავალ DDR5-ზე გადავაწყობ ჩემ კომპიუტერსაც. ესე ძალიან მთხილად მოვათავსებთ და ჩავაწკაპუნებთ თავის ადგილებზე და წაუსვათ თერმოპასტა. მე როგორც მეყვარს, ისე გადავანაწილებ მთელ ზედაპირზე. პრინციპში შეგვიძლია დავაყენოთ უკვე გაგრილებაც, რომელსაც არქტიკისას ვიყენებთ. ეს არის ფრიზერ 34 eSports Duo, ანუ ორი ფანი უყენია, რაც საკმარისზე მეტი არის ამ პროცესორისთვის. არ გამოირჩევა დიდი სიმხურვალით ეს კონკრეტული მოდელი, ანუ 13400. ის არ არის unlocked პროცესორი, ანუ კავერსია და ძალიან დიდ სიმხურვალეს არ გამოყოფს. შესაბამისად საკმარისზე მეტი არის ეს გაგრილება ამ პროცესორისთვის და არქტიკებს რაც შეეხება, მიუხედავად ისა რომ ძალიან მაგარი გაგრილების სისტემებია და ძალიან გამომდგარი, ასევე ძალიან რთულია საწყობია. ნუ რთული არ არის, პრინციპში დამოღამება უნდა უბრალოდ, ძალიან მცირე ნაწილებად არის დაშლილი და გაშლილი მრავალ დეტალად მისი დაყენების აი სისტემა. ნელ-ნელა უნდა ავაწყოთ. ეს არის backplate, რომელიც დედადაფას უკნიდან უნდა დაუყენდეს და ესე სათითაოდ უნდა გაუკეთოთ ფეხები, რომელშიც ჩაშურუპდება შემდგომ ორმხრივი შურუპები და მოყვება კიდევ აი ესეთი რგოლები, წეპოვანი რგოლები არის, რომელიც დედადაფაზე ეწებება ამ ნახრუტების ადგილებზე, რომ შურუპების მოჭერისას არ გაფუჭდეს PCB-ა, ეს თვითონ დაფა რაც არის. ამების დაწებების შემდეგ ეს აუდექი და მივამაგრეთ თავის ადგილზე ეს უკანა სამაგრი, თითით გადაუჭირეთ, თითით მოუჭირეთ ეს ორმხრივი შურუპები და ამან დააფიქსირა თავის ადგილზე ეს დამჭერი და რაც შეეხება უშუალოდ რადიატორის დაყენებას, აი ესეთი ორი ფეხი უნდა გაუმზადოთ, წინასწარ უნდა დავაყენოთ, რომლის მეშვეობითაც უკვე დაყენდება აი ორმხრივ სამაგრებს.
მოხსნით რა თქმა უნდა ცელოფანს, დამცავ ცელოფანს და ვათავსებთ პროცესორის თავზე. ისევ თითით გადაუჭერთ აგაც დამჭერებს, იმ დონემდე სადამდეც შევძლებთ თითით მოჭერას და შემდეგ უკვე დიაგონალურად გავაგრძელებთ სახრახნისით დასრულებას აი ამ მოჭერის. შემდგომ უკვე ეს ფანები უნდა მივამაგროთ, რომელიც ძალიან მარტივად უყენდება არქტიკს და ეს სამაგრე პრუჟინები ჩაშენებული აქვს და არძვრება, რაც ძალიან კარგია და ძალიან მოსახერხებლად არის აქ მოფიქრებული და შემდეგ უკვე ამ ორ ფანს სპლიტერით გავერთიანებთ და ჩავაერთებთ აქ CPU ფანის ჰედერზე, ანუ პროცესორის გაგრილების ადგილზე, 4-pinian ჰედერზე. რაც შეეხება ქეისს, რომელსაც გამოვიყენებთ, ეს არის MSI-ის ბრენდის ქეისი. შეგახსენებთ კიდევ ერთხელ, რომ მაღაზია ულტრაში იყიდება MSI-ის ბრენდის ქეისები და არის საკმაოდ დიდი არჩევანი, როგორც პატარა ისე საშუალო და დიდი ზომის ქეისები და შეგიძლიათ დათვალიეროთ. მოხსნათ შუშის პანელი და უკანა პანელი და ვიღებთ აი ესეთ ჩარჩოს. ამ კონკრეტულ ქეისს ორი ფანი მოყვება, ერთი წინ ჰაერი შემომტანათ 120 მმ-იანი და ერთიც უკან, რომელიც ანათებს, არის RGB. ამ პროცესორისთვის და ამ კონფიგურაციისთვის სრულიად საკმარისი არის ეს ორი ფანი, ერთი შემომტანათ რომ იყოს და ერთი გამტანათ. მოდი აქო ჩავაყენოთ ბარემ ქეისში კვების ბლოკი, რომელიც ასევე MSI-ის ბრენდისაა და როგორც უკვე მიხვდით, ესეც არის მაღაზია ულტრასში შეძენილი. აი ესე ლამაზად გამოიყურება და თავის დრაკონი ადგილზეა, რა თქმა უნდა. მოვათავსებთ ქეისში, დაუჭერთ 4 შურუპით, დავამაგრებთ თავის ადგილზე და ასევე სანამ დედაბარათ ჩავაყენებთ, დაგვჭირდება აი ამ უკანა ფარის თუ სამაგრის ჩაყენებაც. ხო, კიდევ მოყვება ეს ამაღლებები, რომელიც ყველა არ არის წინასწარ გამზადებული და ეს უნდა დავამაგროთ. როდესაც ვაყენებთ სრული ზომის დედაბარათს, ისინი ჩავამაგრეთ, მოვათავსეთ დედაბარათი თავის ადგილზე და ყველა შურუპით მიყარს ხოლმე მე სახრახნისით გადაჭერა და მჭიდრო დაფიქსირება ქეისში დედადაფის. შემდგომ რაღა დაგვჭა კაბელები გავიყვანეთ და მივიყვანეთ იმ ეტაპამდე, რომ ვიდეო ბარათიღა ჩასაყენებელი. ძალიან მარტივად ჩავაყენებთ RTX 3060 გვაქვს Zotac-ის ბრენდის, ეს ჩავამაგრებთ თავის ადგილზე. დენის წყაროს რაც შეეხება, ჭირდება მხოლოდ 1-8-pinian კაბელი, ამასაც ესე შევაერთებთ და თითქმის უდათ არის ჩასართველად. ხო, აი აქ მინდოდა მეთქვა, რომ ეს ფანი, რომელიც უკან გამწოვათ, არის ცოტა მაღლა და შეგვიძლია ჩამოვწიოთ მაქსიმალურად, რომ გაუთანაბრდეს, გაუსწორდეს პროცესორის გაგრილებას, რომ ჰაერი პირდაპირ გაიტანოს ხოლმე. და პრინციპში მზად არის კომპიუტერი და შეგვიძლია უკვე ჩავრთოთ. ესეც ასე, კიდევ ერთი ძალიან ლამაზი კომპიუტერი ავაწყეთ. ხშირად მეკითხებით ხოლმე, ისე ვაწყობ თუ არა კომპიუტერებსო? კი ბატონო, ვაწყობ მეგობრებო, რახან ბილდების ვიდეოებს ისე ხშირად არ ვდებ, არ ნიშნავს რომ კომპიუტერებს აღარ ვაწყობ. თუ იმას სურვილი გაქვთ რომ აგიწყოთ კომპიუტერი, დამეკავშირდით, გავისაუბრებთ, ყველაფერს ავარჩევთ ერთად და მივხედავთ ამ საქმეს. და თუ გენდობთ, რა თქმა უნდა, ჩემ არხზეც მოხვდება თქვენი კომპიუტერის ვიდეო. კიდევ ერთხელ მაღაზია ულტრას გადაუხდი მადლობას შემართთან თანამშრომლობისთვის და შეგახსენებთ რომ ის ნაწილები რაც ახლა ვიდეოში იყო გამოყენებული, თუ ეს კონკრეტული მოდელი არ ხუთათ მაღაზია ულტრაში და გაყიდული იყო მთლიანი სტოკი. იგივე ბრენდების და ასე სხვა ბრენდების ანალოგი ნაწილებიც აქვთ და შეგიძლიათ დათვალიეროთ, შეიძინოთ. შეგახსენებთ კიდევ რომ გამოიწეროთ არხი. შემდეგ ვიდეომდე იქნებ როგორმე ავიდეთ 6%-ზე. როგორც ვაკვირდები, მგონი თითქმის თითო ახალ ვიდეოში 1%-ით იზრდება ჩემი გამომწერების რიცხვი და იმედია შემდეგ ვიდეოში 6%-ზე ავალთ. დაწერეთ თქვენი მოსაზრებები კომენტარებში, აუცილებლად წავიკითხავ და გაგცემთ პასუხებს. თითქმის ყველა კომენტარს პასუხს ვცემ. დალაიქეთ ვიდეო და შემდეგ ვიდეოში შევხვდებით. დროებით.